Eu la pensie. Nu mai de sa mi-e. El se zice. Văd homi mi-o și la pensie. Iti dacă am uitare. Eu la pensie. Și trebuie să am uitare stadia. Კონდა კონკრეტულად კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ დედაქალაქს ყვავილების ჩითილების შეძენა დაუშვა გაცილებით რო ძვირი, ვიდრე უჯდებოდა წინა წლებში. Და მე შემიძლია გითხრა, ჩვენ აქ არ შევსულათ არსებით განხილვაში, ჩვენ კონდა კონკრეტულ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, ჩვენ გვაქვს ეს პრეტენზიები და ის გრძელდება ესევე შესყიდვების სამსახურთან, რომელმაც განახორციელა შესყიდვა, გაცილებით უფრო ძვირად, ვიდრე ეს გააკეთა ბათუმმა, ბათუმის ბულვარმა და ვიდრე ეხლაც გააკეთა ბათუმმა. Ანუ იმის საუბარი, რომ დროში თითქოს ეს ფასი იცვლებოდა, წარმოუდგენელია, იმიტომ რომ მაშინვე მოხდა საქართველოში ამის შესყიდვა, როდესაც თბილისის მერიამ შეისყიდა, იმის ვერეს მოხდა და მანამდედაც. Მინდა გითხრათ, რომ ჯერჯერობით შესყიდვების სამსახურისგან ჩვენ არგუმენტულ პასუხს ვერ ვისმენთ და მიგვაჩნია, რომ ჩვენ ალბათ სარევიზიო კომისიაზე დავაყენებთ ამ საკითხს. დედაქალაქის ბიუჯეტიდან გაცილებით მეტი თანხა გადაინიშნა იგივე რაოდენობის ყვავილების შეძენაზე, რაც ხდებოდა ბოლო 3-4 წლის მანძილზე და იმაზე საუბარი თითქოს ყვავილებია მეტი, ამაზე არა საუბარი. Აქ არის თითო ერთი ცალ ყვავილის ჩითილზე საუბარი. მაგალითად ეს ფურუსულას ყვავილი, რომელიც თუ დედაქალაქს და თუ დაუშვათ იგივე საქართველოში ბათუმში ეს 34-36 თეთრში მერყეობდა, დღეს საქართველო თბილისში 70 თეთრი დაგვიჭირდა. კომპანიასთან დაკავშირებით ჩვენ არ შევადგენთ ხელში, იმიტომ რომ კომპანიას დაუშვათ 70 თეთრად გამოუცხადეთ, თუ მისცემ საშუალებას 70 ლარად გაყიდის თითო. კი, მაგრამ მაგ 12 ტენდერიდან 11-ში გაიმარჯვა. დიახ, სადაც კი ჩატარდა კონკურენტები გარემო, იქ ყველგან გაცილები დაბალი ფასი დაფიქსირდა. Ну, ამაზე ჩვენ შეწყვილების სამსახურთან შეუძლებელია რომ პრეტენზიები ქონდეს, იმიტომ რომ გამოაცხადეს ტენდერი, მიიღო ერთმა კომპანიამ, ჩვენ უბრალოდ ვიზახით რომ საწყისი ფასი იყო გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე აქამდე ოდესმე იყო დაფიქსირებული და ვერ გონებენ არგუმენტ თუ საიდან მოვიდა ეს საწყის ფასი. თუმცა დღეს მოვისმენთ რომ აუდიტორული კომპანიის დასკვნა არის ამასთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ ასევე გავეცნობით.